მოგესალმებით და ვაგრძელებთ SQL მონაცემთა ბაზების კურსს Harvard-ის პროგრამით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმ ადამიანებს, ვინც კომენტარებში აქტიურობთ, გამოხატავთ თქვენს ემოციას, გამოხატავთ მადლიერებას, მეუბნებით რა მოგწონთ, ასევე მინდა გთხოვოთ, რომ გააგრძელოთ ეს აქტივობა, ასევე დაალაიქოთ ეს ვიდეოები, გამოიწეროთ ჩვენი არხი და ასევე კომენტარებში კრიტიკაც არ დაიშუროთ, თუ რაიმე არ მოგწონთ, თუ რაიმე თვლით რომ უფრო უკეთესად შეიძლება გავაკეთოთ, დიდი სიამოვნებით გავითვალისწინებთ, ვერ დაგვერდებით რომ აუცილებლად ზუსტად ერთ-ერთში ყველას, ასე ვთქვათ, ყველა სურვილებს გავითვალისწინებთ, მაგრამ ვეცდებით, მაქსიმალურად ვეცდებით რომ რაღაცები სულ უფრო გავაუმჯობესოთ და თქვენი ფიდბექი ამაში ძალიან დაგვეხმარება. ამიტომ მოკლედ ეს მოდით ერთად გავხდეთ ამ რაღაცა community-ის ნაწილი, რომელსაც Bitcamp-ის ირგვლივ ბევრი წელია ვაშენებ მე უკვე, მაგრამ აი თქვენც შემომიერთდით ამ პროცესში. აი ამ გაკვეთილში კი რეალურად უნდა გესაუბროთ join-ებზე, ანუ ორი სხვადასხვა ცხრილის შეერთების შესაძლებლობაზე. მონაცემთა ბაზაში ჩვენ ვნახეთ, რომ ბევრნაირად შეიძლება განაწილდეს მონაცემები, წინა გაკვეთილში ჩვენ subquery-ებზე ვისაუბრეთ და ახლა მონაცემების, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან კომბინაციის კიდევ ერთ ახალ გზას ვნახავთ და აღმოვაჩენთ. ამიტომ მოდით დავიწყოთ ძალიან საინტერესო გაკვეთილი გველის და ამას თქვენ თვითონვე ნახავთ. მშვენიერი. როგორც გითხარით, ჩვენს გაკვეთილს ჰქვია joins და შესაბამისად აი ეს joins ასე იწერება, რომელიც შეერთებებს ნიშნავს და მოდით ახლა ვნახოთ ზოგადი იდეა, რას ნიშნავს ეს შეერთებები, მერე ვნახოთ პრაქტიკულად ეს შეერთება რას ნიშნავს და მერე ამ შეერთებების სხვადასხვა ვარიაციებსაც გავეცნობით. წარმოვიდგინოთ აი ასეთი რამ, რომ აი ასეთი ძალიან საყვარელი, რაც არ უნდა უცნაურად გეჩვენებოდეთ, ძალიან საყვარელი ზღვის ლომების შესახებ გვაქვს გაკვეთილი. სინამდვილეში ისი აღმოჩნდა, რომ ამერიკაში ზღვის ლომებს რაღაცა, ასე ვთქვათ, გადამცემებს, ტრეკერებს უკეთებენ და შემდეგ აკვირდებიან მათ მიგრაციას. სად მოძრაობენ ეს ზღვის ლომები, ამას აკვირდებიან. და ჩვენ ისი აღმოჩნდა, რომ აი ამ ასე ვთქვათ, დასავლეთ სანაპიროზე, როგორც მოძრაობენ ეს ზღვის ლომები, მათი დაკვირვების, ასე ვთქვათ, მონაცემთა ბაზა გვაქვს. და შეგვიძლია ამ მონაცემთა ბაზაში რაღაცეები, ასე ვთქვათ, აღმოვაჩინოთ. მოდით შევხედოთ აი ასეთ ორ ცხრილს. როგორც ხედავთ, ერთი არის ზღვის ლომების ცხრილი, sea lions ცხრილი, რომელშიც მოცემული გვაქვს ID და მოცემული გვაქვს აი ამ ზღვის ლომის რაღაცა სახელი. სახელები აქვს შერჩეული თურმე ამ კვლევის ფარგლებში ამ ზღვის ლომებს. და შემდეგ უკვე მარჯვენა ცხრილში, რომელსაც მე ვეფარები ახლა, გვაქვს მოცემული აი ასეთი მონაცემები, რომელიც გულისხმობს მიგრაციების შესახებ ინფორმაციას. ანუ ID არის კონკრეტული, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში sea lion-ის foreign key გამოვა ალბათ ეს ID, როგორც ხვდებით. და კონკრეტული distance, ანუ მანძილი, რა მანძილიც დაფარა და რამდენი, ასე ვთქვათ, დღის განმავლობაში დაფარა ეს მანძილი. როგორც ხვდებით, აი თუ დააკვირდებით, რაღაც საერთო ამ ცხრილებს აქვთ, ხო? როგორც მინიმუმ აი ID-ები საერთო აქვთ და ID-ებზე რაღაცნაირი დამთხვევა მონაცემების შესაძლებელია. მშვენიერი, მოდით აბა ვნახოთ ეს დამთხვევა როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს. რეალურად ავიღოთ ეს ID-ები და წარმოვიდგინოთ, რომ როგორ შეიძლება გავაკეთოთ ერთი ახალი ცხრილი, სადაც რეალურად შესაძლებელი იქნება ორივე ცხრილში არსებული ინფორმაციის ისე გამოჩენა, რომ თან ეს ინფორმაციები ერთმანეთს შეესაბამებოდნენ, ანუ კონკრეტული ზღვის ლომის შესაბამისი distance, ანუ მანძილი და შესაბამისი დღეების რაოდენობა ერთად ჩანდეს. და როგორც ხედავთ, ვიღებთ აი ასეთ ცხრილს, სადაც ამ შემთხვევაში ორჯერ გვაქვს რატომღაც ID, მაგრამ არ აუშავს, მაგას ვნახავთ როგორ შეიძლება რომ არ გქონდეს ორჯერ ID, მაგას ცოტა ხანში ვნახავთ და შემდეგ უკვე რეალურად გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ აი ეს name-იც გვაქვს და აი ეს მიგრაციაც და დღეებიც გვაქვს. თუმცა დააკვირდებოდით, რომ აი აქ მიგრაციის ნაწილში გაცილებით ბევრი, ასე ვთქვათ, ჩანაწერია,
ვიდრე C-Lion-ების ნაწილში. და უკვე შეერთებულ ნაწილში მხოლოდ იმდენი ჩანაწერი გამოგვივიდა, რამდენი C-Lion-იც, ანუ რამდენი ზღვის ლომიც ყავს. ამის ნაწილსაც ასე ვთქვათ დეტალურად გავერკვევით და ვნახავთ რატომ ხდება ესე და როგორ ხდება და როგორ შეიძლება რომ ესე არ იყოს, ამასაც ვნახავთ. მშვენიერი. აი ამ ყველაფერს რეალურად ჰქვია join-ი. ანუ ორი სხვადასხვა მონაცემთა ცხრილიდან ინფორმაციის ამოღება და შეერთება და როგორც ერთი ცხრილის წარმოდგენა, ერთი შეერთებული ცხრილის ასე ვთქვათ წარმოჩენა, აი ამას ჰქვია join-ი. და ეხლა მოდით პრაქტიკულად ვნახოთ, რას გულისხმობთ join-ში. ჩვენ თვითონ გავაკეთოთ ისეთი select-ი, რომელიც რეალურად join-ის მაგალითი იქნება. მოდით ვნახოთ. აი ამ ჩვენს სამუშაო სივრცეში გვაქვს, ეხლა მოუნდა ამასაც რესტარტი. მშვენიერი. და ველოდოთ. მშვენიერი. აი ამ ჩვენ სამუშაო სივრცეში წინა გაკვეთილებში უკვე გადმოვწერეთ რაღაც zip ფაილი და ამოვაარქივეთ როგორც ფოლდერები, ხო? და აი ამ მენოლე თავი იყო და ეხლა პირველ თავში ვართ. აი ამ პირველ თავში src1-ში არის ესეთი ასე ვთქვათ ფაილი clients.db და ეს clients.db ჩვენ შეგვიძლია ამოვიწეროთ, გადმოვაკოპიროთ უფრო სწორად აი აქ ცარიელ ადგილას იმისათვის რომ უფრო ხელმისაწვდომ ადგილას გქონდეს და ეს src1 ფოლდერი დავხუროთ. და დღეს უკვე რადგან ზღვის ლომებზე გვაქვს საუბარი, უკვე long list DB-ს აღარ გამოვიყენებთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, არამედ ზღვის ლომების clients DB-ს გამოვიყენებთ. SQLite 3 clients.db. Okay? მშვენიერი. გავუშვათ და როგორც ხედავთ, აღმოჩნდით clients-ის SQL მონაცემთა ბაზაში. Tables ნახოთ რა ასე ვთქვათ ცხრილებია, იმისათვის რომ გავიგოთ რეალურად რა ცხრილებთან გვაქვს საქმე. როგორც სლაიდებზე გქონდა, გვაქვს clients ცხრილი და გვაქვს migrations ცხრილი. და აი ამ clients და migrations ცხრილის კომბინაციით უნდა გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, შეერთებული ერთი ცხრილი. ეს არის ახლა ჩვენი ამოცანა, ანუ join-ის შესაბამისი select-ი უნდა დავწეროთ. მოდით გავაკეთოთ ესეთი რამ. Select ყველაფერი ფიფკი from C-Lions. Okay, მშვენიერი. გადავიდეთ შემდეგ ხაზზე, უბრალოდ სტილისთვის. Join, აი ამ join სიტყვას ვიყენებ ახლა ამ შემთხვევაში. ანუ შეაერთე მიგრაციებთან, migrations. ნახეთ, პირველი რადგან დავწერე C-Lions ცხრილი select-ის ნაწილში, მაგრამ პირველი რადგან ამ კონკრეტულ query-ში ვახსენე C-Lions-ი, პირველი ცხრილი ეს არის. ანუ ეს ითვლება რაღაცა პირობითად მარცხენა ცხრილად ითვლება და ესე შეგიძლიათ დაიმახსოვროთ. და შემდეგ უკვე join migrations რო დავწერე, აი join-ში რომელიც ცხრილის სახელიც ვახსენე, ის უკვე მარჯვენა ცხრილად ითვლება. თუ რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, ამას ცოტა ხანში დაინახავთ. და რეალურად რადგან ეს სიტუაცია მაქვს, მიგრაციებიც, ასე ვთქვათ, უთხარი რომ რომელ ცხრილთან მინდა რომ შევაერთო, მაგრამ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალია აქ გასათვალისწინებელი. გახსოვთ ალბათ რომ სლაიდებზე იყო ორივე ცხრილში ერთი და იგივე ინფორმაციის მქონე სვეტი იყო ID სვეტი. შესაბამისად, ახლა ID სვეტი უნდა უთხრათ რომ ესენი კი შეაერთოს, მაგრამ ისიც უნდა უთხრათ რომ ID სვეტი გამოიყენოს როგორც შემაერთებელ, ასე ვთქვათ, მექანიზმად, ანუ ID სვეტზე დაფუძნებით გააკეთოს შეერთება. შესაბამისად, წერთ აი ასეთ რამეს on, ანუ რაღაცაზე დაფუძნებით on-ზე არის, ხო? რაღაცაზე დაფუძნებით უნდა გააკეთოს და აი ახლა რაზე დაფუძნებითაც უნდა გააკეთოს ეს შეერთება, აი იმას ავღწერთ, ახლა აი ამ ველებს მიუთითებთ. მაგალითად მიუთითებთ რომ გვინდა migrations ცხრილიდან ID-ველზე და ასევე გვინდა C-Lions ცხრილიდან ისევ ID-ველზე. ნახეთ?
C lion ცხრილიდან ისევ ID ველზე. და წერტილმძიმე და შეგვიძლია გაუშვათ ჩვენი query და როგორც ხედავთ, აი ასეთ შედეგს მივიღებთ. დაახლოებით ის შედეგია, რაც სლაიდებზე ქონდა. შვენიერი. ეს ეხლა თქვენ რაც ნახეთ, ეს არის შეერთების join-ის მაგალითი. უფრო, ასე ვთქვათ, სწორად რომ გავსაზღვროთ, ეს არის inner join-ის მაგალითი. ქართულად არ ვიცი კარგად როგორ შეიძლება გადავთარგმნოთ. შიდა join-ი. მაგრამ იმის მაგივრად რომ გადავთარგმნოთ, მოდით შინაარსობრივად ვნახოთ, რას ნიშნავს inner join-ი. ანუ როგორც ასე ვთქვათ, SQL-ში ჩანაწერი იწერება join-ი, მაგრამ შინაარსობრივად როცა ამას წერთ, გულისხმობთ inner joins და მოდით ახლა შინაარსობრივად რას ნიშნავს ეს გავარკვიოთ. როგორც ხედავთ, აი აქ გვაქვს აი ასეთი მცირედი ცხრილის მაგალითი. სადაც გვყავს აია, სპოტი და ჯოლი, ჩვენი ასე ვთქვათ, ზღვის ლომები. როგორც ხედავთ, IDF-ს თუ დააკვირდებით, მაგალითად აიას ID-ს ემთხვევა მეორე ცხრილში იგივე ID-ით ჩანაწერი არსებობს. სპოტის ID-საც ემთხვევა, ანუ მეორე ცხრილში იგივე ID-თაც ჩანაწერი არსებობს. მაგრამ ჯოლის ID არ ემთხვევა. მეორე ცხრილში იგივე ID-ით ჩანაწერი არ არსებობს. და რა ხდება ამ დროს, როდესაც inner joins ვაკეთებთ? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ყველაფერს. ზოგადად join-ების გააზრებისას join-ის დროს რა ემართება ისეთ სტრიქონებს, რომლებიც ერთმანეთს არ ემთხვევა, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც აუცილებლად ყველამ ძალიან კარგად უნდა გავიაზროთ. მოდით ნახოთ რა ემართება inner join-ის შემთხვევაში, აი ამ ჩვენ უკვე შეერთებულ ცხრილში ისეთ ელემენტებს, ისეთ სტრიქონებს, რომელშიც არ ემთხვევა ერთმანეთს ID-ები. ანუ რეალურად ჯოლის დისტანსი არ არის რეალურად ჩაწერილი ამ ცხრილში და ვიღაცის დისტანსია ჩაწერილი, რომლის სახელიც არ ვიცით მეორე ცხრილიდან. ამიტომ ნახეთ რა მოხდება. შეერთდება ესენი, მაგრამ როგორც ხედავთ, აი ეს ორი ცალი ID ერთმანეთს არ დაემთხვევა. და რადგან ეს ორი ცალი ID ერთმანეთს არ დაემთხვევა, რეალურად აი ეს კონკრეტული სტრიქონი, სადაც ეს ორი ცალი ID ერთმანეთს არ ემთხვევა, ეს კონკრეტული სტრიქონი მთლიანად წაიშლება ჩვენი შეერთებული მონაცემთა ცხრილიდან. ცალ-ცალკე ცხრილებიდან რა თქმა უნდა არ წაიშლება ისევ იმ ადგილას არის, მაგრამ ჩვენს მიერ მიღებულ შედეგში, რომელსაც ტერმინალში ვნახავთ, select-ს რო დავწერთ და ამ ტერმინალში ვნახავთ ამ შედეგს, გულისხმობ აი ამას, ხო? აი ამაში უკვე ამოვარდნილია ის სტრიქონები, რომლებიც ერთმანეთს არ ემთხვეოდა. და მხოლოდ ის სტრიქონებია დარჩენილი, რომლებიც ერთმანეთს დაემთხვევა. შვენიერი. რეალურად არსებობს join-ების სხვადასხვა სახეები კიდევ. აქამდე ჩვენ ვნახეთ inner join-ი, მაგრამ არსებობს თურმე left join-ი, right join-ი და full join-ი. ახლა აქამდე გითხარით, რომ ჩვენ რაც გავაკეთეთ წეღან, ის იყო ჩვეულებრივი join-ი დავარქვით იმას და შინაარსობრივად inner join-ია თქო და inner join-ის შინაარსი გაჩვენეთ. რომ როდესაც inner join-ით ხდება შეერთება, ის ველები, რომლებიც ერთმანეთს არ ემთხვევა, ის ველები უბრალოდ ქრება და მორჩა. მეტი არაფერი არ ხდება. მაგრამ მოდით ახლა ვნახოთ left join-ი, right join-ი და full join-ის მაგალითები და როგორ შეიძლება ისინი, ასე ვთქვათ, იქცეოდნენ იგივე სიტუაციებში. ამ შემთხვევაში კიდევ ერთ დეტალს გეტყვით, სამ პრაქტიკულ მაგალითზე გადავალ. შეიძლება შეგხვდეთ ასეთი ტერმინი left outer join, right outer join, full outer join. ესენი, ანუ თუ აქამდე inner joins ვაკეთებდით, როგორც გითხარით ტერმინი შიდა join-ი, არ ვიცი რამდენად კარგი ტერმინია. ეს left outer join, მარცხენა გარე join-ი, მარჯვენა გარე join-ი, სრული გარე join-ი, მაგრამ ტერმინებში არ ვიცი, კომენტარებში დამიწერეთ ტერმინებში რამდენად, ასე ვთქვათ, სწორია ეს ყველაფერი და თქვენი აზრით რა შეიძლება დავარქვათ ამ ყველაფერს, მაგრამ ახლა შინაარსობრივად ქართულ ვერსიაში შინაარსობრივად ახლა აგიხსნით რას ნიშნავს რეალურად left join-ი, right join-ი და full join-ი, მაგრამ როდესაც ვამბობთ left, right და full-ს, ყოველთვის როგორც წესი გულისხმობთ ხოლმე left outer joins, right outer joins და full outer joins. შინაარსობრივად ამას გულისხმობთ და ახლა მოდით ნახოთ ამის მაგალითი, ახლა ვნახოთ უკვე left join-ის პრაქტიკული
მაგალითი. მოდით ისევ გავაკეთოთ select-ი. მოდით სტილისთვის აქ უკვე შემდეგ ხაზზე გადავალო from-ი თალკე ხაზზე იწერებოდეს. C lions. ნახეთ, ჩვენ ახლა უნდა დავწეროთ left join-ი. და როგორც კი აი from-ში მე რაღაც კონკრეტულ ცხრილის სახელს ვახსენებ, პირველად რასაც ვახსენებ აი ამ ჩემ query-ში, ის ითვლება მარცხენა ცხრილად, როგორც წეგან გითხარით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ძალიან კარგად გესმოდეთ, რას ნიშნავს, რომ ეს ითვლება მარცხენა ცხრილად. პირობითია ეს მარცხენა წარმოსახვითია, რომ მარცხენა და მარჯვენა ესე არ არსებობს. ცხრილებში რომელი მარჯვნივ დგას, რომელი მარცხნივ ამას ვერ გავიგებთ, მაგრამ რადგან პირველი ეს ვახსენე, ამიტომ არქმევენ ამას მარცხენას, ჯერ ეს მოდის და მერე მოდის რაღაცა შემდეგი მარჯვენა, ასე ვთქვათ, ცხრილი. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი რაღაც, რომ რადგან C lions-ი ვახსენე, პირველად ამას დავარქვათ მარცხენა ცხრილი. და შემდეგ უკვე უნდა გავაკეთოთ, წეგან გახსოვთ ალბათ join-ი დავწერეთ, მაგრამ ახლა join-ის მაგივრად უნდა დავწეროთ left join-ი, მარცხენა join-ი. ნახეთ, წეგან ვთქვი, რომ მარცხენა ცხრილია ის, რომელიც პირველად დავწეროთ ხო და თან ახლა ვამბობ, რომ left join-ი, ანუ მარცხენა join-ი უნდა დავწეროთ თქო. რას ნიშნავს იცით, რომ მარცხენა join-ი უნდა დავწეროთ? ეს ნიშნავს, რომ აი წეგან რო ვთქვით მარცხენა ცხრილიაო რომელიღაცაო, ხო? რომელსაც პირველად ვახსენებთო. აი ის მარცხენა ცხრილი left join-ის შემთხვევაში უნდა ჩავაყენოთ უპირატეს მდგომარეობაში. ანუ თუ ჩვენ left joins ვწერთ, ამ შემთხვევაში მარცხენა ცხრილი დგება უპირატეს მდგომარეობაში. ეხლა ვნახოთ რას ნიშნავს უპირატეს მდგომარეობაში ჩაყენება. Left join migrations ამას დანარჩენს თითქმის ყველაფერს იგივეს ვწერთ მიგრაციები. რაზე უნდა გაკეთდეს ასე ვთქვათ C lions-ით და migration-ის ცხრილების შეერთება რომელ ID-ზე. ეხლა on-ში ამას დავწერთ. Migrations ID და C lions ID. და ახლა მოდით დავაგვირდეთ ახალ შედეგს left join-ის გამოყენებით, რომელიც უპირატესად აყენებს მარცხენა ცხრილს. გავუშვათ და როგორც ხედავთ, აი ახლა აი ამ შედეგში, გავიწიო, აი ესე. აი ამ შედეგში რეალურად გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ თუ აი აქ inner join-ის შემთხვევაში ქონდა რაღაც რაოდენობა ჩანაწერების, 1 2 3 4 5 ჩანაწერი ქონდა, აი აქ უკვე გაცილებით მეტი გვაქვს 1 2 3 4 5, ნუ ერთით მეტი გვაქვს 6. მაგრამ მნიშვნელოვანი რა არის? ნახეთ, აი ამას დააკვირდით. აი ეს ველები, რეალურად ეს ველები, აქ არის ცარიელი. ანუ მარჯვენა ცხრილში ამის შესაბამისი ინფორმაცია არ არსებობდა. მაგრამ მე როგორც გითხარით, რადგან left join-ია, ამიტომ ის უპირატესობას ანიჭებს მარცხენა ცხრილს, ანუ პირველად რომელიც ვახსენეთ იმ ცხრილს. და შესაბამისად, აი მარცხენა ცხრილში რეალურად რაც, ასე ვთქვათ, იყო ჩაწერილი, ის ინფორმაცია დატოვა, მარცხენა ცხრილის, ასე ვთქვათ, სტრიქონები არ წაშალა. მარჯვენა ცხრილის შესაბამისი ინფორმაცია არ დატოვა, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა მარცხენა ცხრილში, რაც იყო იმას მარჯვენა არ შეესაბამებოდა. და რადგან პრიორიტეტი მარცხენა იყო, მარცხენასი დატოვა, მარჯვენასთვის იგივე ადგილებში, სადაც ზემოთ სხვა ჩანაწერებისთვის რაღაცა ინფორმაცია არსებობს, იგივე ადგილებისთვის ნალები დაგვიბრუნა, ანუ ცარიელი მნიშვნელობები, ანუ ცარიელი უჯრები დაგვიბრუნა. ანუ რეალურად left join-ი, ანუ მარცხენა შეერთება, არის შეერთების ისეთი ტაქტიკა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენ ჩავწეროთ SQL-ი ისე, რომ მიღებულ შედეგებში მარცხენა, ანუ პირველად ნახსენებ მონაცემთა ცხრილს ჰქონდეს უპირატესობა. და ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი. ახლა იგივე ვარიანტი შეგვიძლია გავაკეთოთ მაგალითად right join-ის შემთხვევაში, ხო? აი მაგალითად შეხედეთ. Select from C lions left join-ის მაგივრად აქ გავაკეთოთ right join. და დავაჭიროთ enters.
როგორც ხედავთ, ეხლა უკვე მარცხენა მხარეს გაჩნდა ცარიელი ადგილები, მაგრამ მარჯვენა ცხრილს მიენიჭა უპირატესობა და შესაბამისად მარჯვენა ცხრილში არსებობს რაღაც ისეთი ჩანაწერები, რომლის შესაბამის ჩანაწერები მარცხენაში არ მოიპოვა, მაგრამ მაინც დავტოვეთ, იმიტომ რომ right join-ია. და რადგან right join-ია მარჯვენა ცხრილს, ანუ მიგრაციების ცხრილს მიენიჭა უფრო დიდი უპირატესობა. და შესაბამისად მივიღეთ აი ეს შედეგი. მაგრამ აქაც რა თქმა უნდა არ მთავრდება ყველაფერი. მოდით ვნახოთ full join-ის მაგალითი from C-Lions და ეხლა უკვე right-ის მაგივრად და ან left-ის მაგივრად აქ ჩავწეროთ full. ანუ სრული join-ი და ალბათ ხვდებით ეხლა ეს რა შედეგს მოგვიტანს, მაგრამ აი ვნახოთ. რეალურად გვაქვს აი ასეთი უკვე შედეგი, გავიწიო ესე. აი აქ როგორც ხედავთ, ნალები, ანუ ცარიელები რეალურად არის როგორც მარჯვენა მხარეს, ისე მარცხენა მხარეს. ანუ full join-ი აკეთებს იმას, რომ რეალურად აერთებს ამ ცხრილებს, მაგრამ თუ ისე აღმოჩნდა, რომ ზოგ სტრიქონს არ აქვს მეორე სტრიქონის შესაბამისი, აი მეორე ცხრილში შესაბამისი ნიშნულობები, აი მეორე ცხრილის შესაბამის სვეტებში ცარიელ ადგილებს დატოვებს. ანუ ფაქტობრივად აღარაფერს აღარ გამოტოვებს full join-ი. ყველაფერს, ანუ მარჯვენასაც და მარცხენასაც ორივე თანაბარ პირობებში აყენებს, ორივეს არც ერთს არ ანიჭებს უპირატესობას. თუ მოახერხა დაჯოინება და შესაბამისობების პოვნა ID-ებით იპოვის და ეგეთებს ერთად გვაჩვენებს, დანარჩენებს, რომელზეც ვერ მოახერხებს და რომელზეც არ არსებობს შესაბამისობები ID-ების სახით, იმებს უკვე გვაჩვენებს აი ასეთი სახით, ანუ ნახევრად შევსებული იქნება ეს ცხრილები და სადაც რომელ ცხრილში შესაბამისი მნიშვნელობები ვერ იპოვა, ის ნაწილები უკვე იქნება ცარიელი, როგორც ახლა ეკრანზე ხედავთ. შვენიერი. ეხლა ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენ სლაიდებზე ამ ყველაფრის განხილვა და ისევ კიდევ ერთხელ ვიზუალიზაციით ვნახოთ ეს join-ები როგორ გამოიყურება. იმის ადგილას რომ რაღაცა ვნახეთ უკვე პრაქტიკულად როგორ შეიძლება აუკრიფოთ, როგორ შეიძლება ეს ქვერი დავწეროთ, მაგრამ კიდევ მინდა რომ აი კარგად გაიაზროთ სინამდვილეში აი აქ რაზეა საუბარი. შესაბამისად, პირველ რიგში left outer join-ი განვიხილოთ, ანუ ისეთი join-ი, რომელშიც მარცხენა ცხრილს ენიჭება მეტი უპირატესობა. შესაბამისად, ვნახოთ აი ეს მაგალითი და აი აქ რეალურად ამ ცხრილს, გავცდი, აი აქეთა ცხრილს მიენიჭება უპირატესობა, მარცხენა ეგ არის და ეს არის მარჯვენა. შესაბამისად, ამ ცხრილს მიენიჭება უფრო მეტი უპირატესობა, ამიტომ ვნახოთ რა მოხდება left outer join-ის შემთხვევაში. როგორც ხედავთ, აი ესენი არ დაემთხვა ერთმანეთს და რადგან მარცხენას ენიჭება უპირატესობა, როგორც ხვდებით, ქვედა ლურჯი, ასე ვთქვათ, ვერსია ამის რეალურად ლურჯი სტრიქონი გაქრება, მაგრამ წითელი სტრიქონი დარჩება. და ხო, რა თქმა უნდა, ესენი ცარიელებია და ამას დავინახოთ, რომ ცარიელებია, მაგრამ აი ეს გაქრება. შვენი, იმიტომ რომ მარცხენას ენიჭება ამ შემთხვევაში უპირატესობა. კაი, გადავედით შემდეგზე, ეხლა right outer join-ი ვნახოთ. ისევ იგივე სიტუაცია. შევაერთეთ, ნალები გაჩნდა და უკვე ამ შემთხვევაში მარჯვენას მიენიჭა უპირატესობა და მარჯვენაში რომელიც ის სტრიქონი დარჩა, ხოლო მარცხენას შესაბამის სტრიქონი გაქრა. ნუ მარჯვენას რადგან არ აქვს მარცხენას შესაბამისი ველები, იქ ნალები ჩაიწერა, რა თქმა უნდა, როგორც ხედავთ. შვენიერი. და full join-ი მოდით ვნახოთ, რეალურად აი ასეთი რამ მოხდება, აი ასეთი რამ მოხდება და აი ეს არის უკვე full join-ის შედეგი, ანუ არც ერთი რეალურად აღარ წაიშლება, არც მარჯვენა და არც მარცხენას შესაბამის სტრიქონი აღარ წაიშლება და ორივე, ასე ვთქვათ, გვექნება თავის ადგილას. შვენიერი. და ახლა უკვე რეალურად უნდა განვიხილოთ natural join-ი. წან ჩვენი ლექციის დასაწყისში გითხარით, რომ ჩვენი გაკვეთილის დასაწყისში გითხარით, რომ რეალურად ეს ID-ები ორჯერ ჩანს მეთქი, აი აქ ნახეთ. აი ეს ID, აი ეს ID, ესენი ორჯერ ჩანს მეთქი. Natural join-ი მაგის რაღაც ფორმატში მაგის მოგვარების, ასე ვთქვათ, საშუალებაც აღმოჩნდება და ასევე კიდევ რაღაცა მნიშვნელოვანის მოგვარების საშუალება აღმოჩნდება და მოდით ახლა ვნახოთ რა შეიძლება ეს იყოს, ანუ რა არის ნატურალური join-ი, აი ეს გავარკვიოთ. გავასუფთავებ ჩემს ტერმინალს Ctrl-L-ის გამოყენებით
shortcut-ი დაიმახსოვრეთ თუ გინდათ select ისევ ჩვეულებრივად ყველაფერი ამოვიღოთ from sea lions natural join დავწერთ ახლა migrations და გახსოვთ ალბათ წინა ვერსიებში, სადაც joins წერდით, აქ წერდით მე on და მე ჩამოვთვლიდით კონკრეტულად ერთი ცხრილის სახელს, მე ID-ს, უდრის მეორე ცხრილის სახელს, მე ID-ს, ხო? ამ შემთხვევაში natural join-ის მთავარი მუღამი ზუსტად ეს არის, რომ ამის გაკეთება საჭირო არ არის, თვითონ აკეთებს იდენტიფიცირებას ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, მსგავსი შესაბამისი სვეტების, ამ შემთხვევაში ID-ების იდენტიფიცირებას თვითონ მოახდენს, თვითონ აღმოაჩენს რომელი ემთხვევა ერთმანეთს, რომელი სვეტები და მათზე მოახდენს ავტომატურად joins. შესაბამისად, მივიღებთ აი ასეთ შედეგს. ეს რეალურად გვაძლევს იმ შედეგს, რაც ფაქტობრივად აინახეთ ეს რო გავიმეოროთ. სად არის ჩვენი select from sea lions ერთი წუთი აი ესე და აი აქ full join-ის მაგივრად უბრალოდ join-ი რო ქონოდა. ოი, გამექცა. აი ესე. აი ეს რო გავიმეოროთ. ოკეი. ანუ რეალურად ფაქტობრივად natural join-ი და inner join-ი რეალურად თითქოს ერთი და იგივე გამოვიდა. უბრალოდ inner join-ის შემთხვევაში შენ მეტი მოქნილობა გაქვს, შენ შეგიძლია კონკრეტული ველები მიუთითო, რომელ ველებზეც გინდა რომ დაერთდეს და აქ ავტომატურად ეცდება რომ ეს გააკეთოს. შვენიერი. ესეც ჩვენი natural join-ი. რეალურად ამ კონკრეტულ გაკვეთილში სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ. ზოგადად join-ების საკითხი საკმაოდ ესეთი რთულად არის ხოლმე ახსნილი ძალიან ბევრ კურსში და საკმაოდ უძნელდებათ ხოლმე ადამიანებს ამის გარკვევა და ამის გაგება. მაგრამ მე მგონი არც ისე რთული იყო და მე მგონი მოვახერხე რომ საკმაოდ მარტივიანით გადმომეცა ეს შედარებით კომპლექსურად რო ითვლება ეგეთი საკითხი და მე მგონი არც ისე კომპლექსური არ აღმოჩნდა. მითხარით რას ფიქრობთ კომენტარებში და ლაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, როგორც გითხარით ძალიან გვეხმარებით ამით. აბა დროებით შემდეგ გაკვეთილამდე.